Salam ყველას, მე ვარ ტექმასტერი, ახალი მაიკით და ახალი პროდუქციით და დღეს ჩვენ ვადარებთ ერთმანეთს ბიუჯეტურ და ტოპ პროდუქციას. განვიხილავთ აქსესუარებს, კერძოდ მაუსებს, კლავიატურებს და ყურსასმენებს. ახლა ვითხოვთ თქვენს ყურადღებას. მიყურეთ თვალებში და ეს ყველაფერი ნელ-ნელა გაქრება. ნელ-ნელა მიიმალება თქვენი ხედვის არეალიდან. დავიწყოთ. ოპა. სად არის? გაქრა, ვაგრძელებთ. ვიწყებთ მაუსით. დავიწყოთ მაუსებით. გვაქვს ორი მაუსი, ერთი რომელიც ღირს X ლარი, მეორე რომელიც ღირს ბევრჯერ X ლარი. მოდი განვიხილოთ. ერთი მხრივ 2 Gaming-ის MG310 და მეორე მხრივ Razer-ის Viper Ultimate, უკაბელო მაუსი, რომელსაც ძალიან ბევრი სპონსორი და მხარდამჭერი ყავს და რომელსაც ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, მილიონიანი ხელი შეხებიან. მოდი დავიწყოთ, გავაკეთოთ unboxing-ი, გავაკეთოთ განხილვა და შევიტყოთ ყველაფერი ამ ორი მაუსის შესახებ. პირველ რიგში განვიხილავთ Razer Viper Ultimate-ს, რომელსაც ესპანელივით ძალიან ბევრი სახელი ქვია და გავჭრით მაგრატით. დავიწყოთ, გამოვშვ მაგრატით. დანებიდან გადავიდეთ მაგრატლამდე, იმიტომ რომ ჯობია უსაფრთხოდ იყოთ, ვიდრე თითი გაიჭრათ და მაუსი მაინც გაუხსნელი დაგჭრით. მოგლედ, ჩემი Magic მაგრატელით გავხსენი და მოდი შევხედოთ ერთად ამ მაუსის გახსნის პირველ კადრებს. ხო ხედავთ შიგნით რა არის. რა თქმა უნდა, მაუსი და მეორე რაღაცა უცხოპლანეტური ტექნოლოგია, რომელიც ჯერ არ გვინახავს. მოდი გავხსნათ. ძალიან ვფრთხილობ, იმიტომ რომ ეს მაუსი ცნობილია როგორც ერთ-ერთი საუკეთესო დღევანდელ ბაზარზე და მაინტერესებს რა აქვს ეგეთი მაგარი და არ მინდა რამე გავტეხო. გავხსნათ, რა თქმა უნდა, აქვს შესაბამისი დავცავი ზედაპირი დაკრული და მოდი შევხედოთ ყველაფერს. მარტივად შეამჩნევთ, რომ მაუსი გამოიყურება ძალიან ჩვეულებრივად ერთი შეხედვით. ერთადერთი რაც განსხვავებულია ერთი შეხედვით, რა თქმა უნდა, არის ქვედა ზედაპირი, რომელიც დაყოფილია 4 სხვადასხვა ნაწილად. ჩვეულებრივად მაუსებში აი ეს ზედაპირები, რომელიც არის გამოყენებული იმისთვის, რომ მაუსმა ისრიალოს, დაყოფილია 3 ნაწილად: 1, 2 და მესამე. მაგრამ ამ შემთხვევაში ქვედა მხარეს გვაქვს გარღვევა, იმიტომ რომ აქ მიდის ეგრეთ წოდებული უკაბელო დამტენი. უკაბელო არა, უფრო კაბელიანი დამტენია, მაგრამ ტენის უკაბელო მაუსი. ამ დამტენსაც ახლავე ამოვიღებ და გაჩვენებთ აუცილებლად. გატყდა რაღაცა. აი ესეთი პატარა რაღაცა, რომელიც ტენის მაუსს შემდეგნაირად. აი ესეთ პოზიციაში იქნება თქვენი მაუსი, როცა ის იტენება. თუმცა რა თქმა უნდა, აქედან გამოვა კაბელი და მიერთებული გექნება შესაბამის კომპიუტერთან, მაგრამ ამ ყველაფერზე ნელ-ნელა დეტალურად მოგახსენებთ. გვაქვს აი ესეთი პატარა, ასე ვთქვათ, ხელწერილივით, სადაც წერია, რომ აი ეს აღმოაჩინე შენ ნამდვილი პოტენციალი, ეს მაუსი არის საუკეთესო და ასე შემდეგ. და არის ხელმოწერილი, რა თქმა უნდა, იმ ასე ვთქვათ, Chief Executive Officer-ის მიერ, რომელიც ამ მომენტში Razer-ის მაუსებს ხელმძღვანელობს. ასევე აუცილებლად გვაქვს კაბელი, რომელიც განკუთვნილია ჩვენი დამტენისთვის. და გვაქვს ყუთი, რომელშიც მაუსი ინახება, იმიტომ რომ, რავი, ტრანსპორტაცია ასე ხდება უბრალოდ ნივთების. ეს ყუთი აქვე იყოს. რა თქმა უნდა, უკანაც არის ინსტრუქცია, მაგრამ ინსტრუქცია არ გვჭირდება, ჩვენ მცოდნე ხალხი ვართ. ყველაფერი ჩვენ ვისწავლეთ. Meanwhile, კაბელს რა თქმა უნდა აწერია, რომელია ზედა ნაწილი და რომელია ქვედა ნაწილი, ასე რომ ის მიმირვა, რომ USB საბჯრო და შეაჭრო ერთხელ მოვარტყე, ეგეთი რაღაცა არ ხდება. კაბელი არის ჩვეულებრივი რა, მე მგონი Type B ქვია ამას, Type C არ არის. შეიძლება თქვათ, რომ Type C-ია საჭირო იმის, რომ მონაცემები უფრო სწრაფად გადადიოდეს, მაგრამ ამ კაბელი იდეაში არ გჭირდებათ მონაცემების გადასატანად. კაბელი არის იმისთვის, რომ თქვენმა დამტენმა დატენოს მაუსს. დანარჩენის მხრივ თქვენ მუშაობთ უბრალოდ მაუსის უკაბელო ადაპტერით და მეტი არაფერი. ასეთ მდგომარეობაში იქნება თქვენი მაუსი, როცა იტენება. USB ნაწილი იქნება შეერთებული ალბათ სხვაგან, ლოგიკურად, იმიტომ რომ ენერგიის წყარო უნდა კონდეს და ადაპტერი მოთავსებულია, რა თქმა უნდა, მოსახერხებლად თვითონ მაუსის უკანა მხარეს. აი ეგერ ეს პატარა რაღაცა გააკონტროლებს თქვენი მაუსიდან კომპიუტერამდე ინფორმაციის გადატანას. და ინფორმაციის გადატანა ხდება ძალიან სწრაფად, რასაც ახლავე ახსნი რატომ. ამ მაუსის ერთ-ერთი მთავარი დადებითი მხარე არის ის, რომ კონტაქტი ღილაკიდან მონაცემების გადატანამდე არ ხდება ფიზიკურად. როგორც კი ღილაკს ხელს დააჭერთ, ღილაკი უშვებს ინფრაწითელ სხივს, ასე ვთქვათ, მონაცემების მიმღებამდე და ისე გადააქვს ინფორმაცია. ანუ თქვენ ფიზიკური კონტაქტის სისწრაფეზე კი არ გადაგაქვთ, ასე ვთქვათ, თქვენი კლიკის სისწრაფე. ეს გადადის ლაზერული სისწრაფით. ამიტომ ის 25%-ით სწრაფია ნებისმიერ სხვა
ოპტიკურ მკაბელო მაუსი. გვაქვს ორი ღილაკი ორივე მხარეს და თავარი ღილაკები ჩვეულებრივ რაც საჭიროა. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, სენსიტივიტის ანუ გრძნობელობის ღილაკებს, ის მოთავსებულია აი აგერ. უკანა მხარეს. ალბათ ჩათვალეს Razer-ში, რომ შუაში ღილაკებით არ უნდა დაეტვირთათ, ასე ვთქვათ, მაუსი, იმიტომ რომ თამაშის დროს მაინც ანუ სენსიტივიტის ალბათ არ ცვლით და მოათავსა ეს ღილაკი უკანა მხარეს. შეგიძლიათ 5 სენსიტივიტის პროფაილი დააყენოთ თან მოყოლილ პროგრამასთან და გადართოთ მაუსის სენსიტივიტი ნელ-ნელა. და გაითვალისწინეთ, რომ მაუსი ინახავს ინფორმაციას იმისა თუ რა პროფილები გაქვთ შექმნილი. ანუ ერთ პროგრამაში თუ დააყენეთ, წაიღებთ ამ მაუსს, სადაც გინდათ და იგივე სენსიტივიტის პროფილები გექნებათ თან. ზედაპირს რაც შეეხება, გვერდები ტექსტურირებულია იმისთვის, რომ მოჭიდება უკეთ შეძლოთ, შუაში კი ზედაპირი განსხვავდება ნებისმიერი სხვა პლასმასის მაუსისგან. და ეს ლოგიკურია, რა თქმა უნდა, ფასიდან გამომდინარე. ზედა ნაწილი არა მარტო პლასმასის, არამედ აი რაღაცნაირი სასიამოვნოა სათამაშოდ. გრძნობ, რომ როცა ვთამაშობ ამ მაუსით, რაღაც დიაფიანი მაუსი არ მიჭირავს და ნამდვილად ბიუჯეტი და კომპანია დგას ამის უკან და არა უბრალოდ ვიღაცა კონკრეტული ამწყობი. შევაერთეთ მაუსს და ვხედავთ, როგორც სუნთქავს ჩვენი განათება. Razer-ის ლოგო ზედვეა, ზედაპირიც მაუსის აგერ არის, რომელიც ტექსტურირებულია და ორივე მხარეს ღილაკებით გამოირჩევა და ამასთან ერთად დიზაინი რახან სიმეტრიულია, ნებისმიერი პიროვნება, თუნდაც მარცხენა ან მარჯვენა ხელით შეძლებს მოერგოს ეს მაუსი და ითამაშოს. თუ მარტო სიტყვაზე მარჯვენა ხელით თამაშობთ, შეგიძლიათ დამატებითი ღილაკები უბრალოდ გადააწყოთ რაღაც მაკროსებზე, თუ მარცხენა ხელით თამაშობთ, აქედა ღილაკებს გადააწყობთ. ანუ მაუსი თავის ფუნქციონალს არ კარგავს იმის მიხედვით, თუ ცაცია ხართ თუ არა. ასე რომ დიდი პლუსია ჩემი აზრით. მინდა აღვნიშნო, რომ ეს მაუსი ცნობილია ერთ-ერთ ყველაზე სრიალა მაუსად, ასე ვთქვათ. მოდი გავაკეთოთ პატარა ტესტი. ხედავთ რამხელას გასრიალდა? ძალიან მცირე წინაღობა აქვს მაუსს მაგიდის ზედაპირზე. არანაირი ხახუნი შეგრძნება არ იგრძნობა, პატარაზე მიკრავ და მიფრინავს, ასე ვთქვათ. 74 გრამიანი მაუსია, თუ არ ვწდები ზუსტად წონას და არის ძალიან მსუბუქი და ძალიან მოსახერხებელი სათამაშოდ. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ მაუსს აქვს 20000 DPI. ვიღაცისთვის შეიძლება ზედმეტია, მაგრამ პროფესიონალებისთვის ალბათ გამოსადეგარია. ყოველ შემთხვევაში, საშუალო გეიმერისთვის 20000 DPI-ის გამოყენებას მე ნამდვილად ვერ ხედავ. ავიღოთ ეს მაუსი, გადავდოთ გვერდზე და შევხედოთ რა ხდება ბიუჯეტურ ვარიანტებში. ეს არის MG310 2i Gaming-ის წარმოების და ეს არის ერთ-ერთი საყვარელი მაუსი, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ თამაშის დროს. ეს არის მაუსი, რომელსაც აქვს ყველაფერი, რაც გეიმერს შეიძლება დასჭირდეს. 8 ღილაკი, ერთი დამატებითი დაბლ კლიკის ღილაკი, კომფორტული და მოხერხებული ზედაპირი და კაბელი, რომელიც მარტივად არ გაწყდება. შევხედოთ ყველა ღილაკს. მარცხენა, მარჯვენა, სენსიტივიტის აწევის, დაწევის, ორი დამატებითი ღილაკი და დაბლ კლიკის ღილაკი აი ეგერ ყვითლად გამოყოფილი, რომელზეც ამაყად გვამცნობს 2i Gaming-ი 5-ზე. გვერდით ამ მხარეებსაც შეეხება, კონკრეტულად მოჭიდების ადგილები არის ტექსტურირებული, არის უბრალოდ პლასმასი, რომელიც ამოჭრილია რაღაც ნაწილებში და იგივე ხდება აქეთ მხარესაც. ისევ ზედაპირსაც შეეხება, ისევ, ანუ ჩვეულებრივი პლასმასი, რა თქმა უნდა, მაგრამ ესეც რაღაცნაირად არ ტოვებს კვალს და არ იწვევს, ასე ვთქვათ, ხახუნს თამაშის დროს. ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს ამ გამოყენებიდან. უკანა ზედაპირს რო შევხედოთ, ჩვეულებრივი მარტივი სრიალა ზედაპირი, რომელიც არც იმდენად ტივტივებს როგორც სხვა მაუსები, მაგრამ ამასთან ერთად დიდი ხახუნიც არ აქვს, ასე რომ თამაშის დროს დიდი პრობლემა არ იქნება. წონაში მაუსი არის 135 გრამი. ჩვეულებრივი სტანდარტული ზომა, უბრალოდ წინა მაუსი, რომელიც განვიხილეთ, ის იყო ზედმეტად ჩატე. ამიტომ ეს არის ჩვეულებრივი ინდუსტრიის სტანდარტის მაუსი, რომელიც დიდად არაფრით არ გამოირჩევა, თუმცა დიდად ცუდიც არ აქვს არაფერი. მოდი ახლა გავტესტოთ, შევხედოთ ამ მაუსის განათებასაც და ვიხილოთ ყველაფერი ერთად კომპიუტერთან შეერთებულ მდგომარეობაში. მოკლედ, შევაერთეთ ორივე მაუსი. ერთი მაუსი, მეორე მაუსი და შუაში არის ის დამტენი, რომელიც მოყვებოდა Razer-ის მაუსი. მოდი შევხედოთ აი აქ რა არის ამ დამტენში. ეს არის სწორედ ის ადაპტერი, ასე ვთქვათ, რომელიც მოყვება მაუსს იმისთვის, რომ მონაცემები გადასცეს კომპიუტერს. და Razer-ს გათვლილი აქვს ისე, რომ დამტენშივე შეგიძლიათ შეერთოთ ეს ადაპტერი იმისთვის, რომ სლოტი არ დაგეკარგოთ კომპიუტერში. ამიტომ შეგიძლიათ დამტენზე დატოვოთ მაუსი და მე უბრალოდ დამტენიდან აიღოთ მაუსი და კომპიუტერზე იქნება მიერთებული ავტომატურად. დანარჩენს რაც შეეხება, განათება გვაქვს დამტენის ქვეშაც, სამწუხაროდ არ ჩანს, იმიტომ რომ დიდი განათება გვაქვს ზემოდან, მაგრამ ღამით, როდესაც უბრალოდ სტატიკურ რეჟიმში იქნება განათებული, გამოჩნდება ძალიან ლამაზად. როდესაც უშუალოდ მაუსს შევაერთებთ დამტენზე, უნდა გვაჩვენოს მიახლოებითი დატენვის პროცენტულობა. ალბათ შეამჩნევდით, რომ მაუსზე არსებული ლოგო ახლა ნარინჯისფრად ანათებს. რაც იმას ნიშნავს, რომ მაუსი ბოლომდე დატენილი არაა.
წითელი, ყვითელი, ნარინჯისფერი და მწვანე ფერი გვიჩვენებს მაუსის დატენვის მიახლოებით დონეს. სრულქვის რეჟიმშია მაუსი მაშინ, როდესაც ის იტენება, ხოლო როდესაც ნათება სრულად გამწვანდება და აღარ შეიცვლის, ასე ვთქვათ, თავის გამჭვირვალობას, ის იქნება სრულად დატენილი. ასე რომ მარტივი გზა იმისთვის, რომ გაიგოთ მაუსი დატენილია თუ არა, არის აი ეგერ მოცემული. ამასთან ერთად შეგიძლიათ პროგრამაც გახსნათ, სადაც დეტალურად გექნებათ პროცენტულობა მოცემული. მაგრამ მნიშვნელოვანია იმის აღნიშვნა, რომ მაუსი ძლებს 70 საათი. ანუ ნახევარს დატენილი მაუსი არის 35 საათი. 10%-ზე დატენილი მაუსი არის 7 საათი. ამიტომ ამ მაუსის გამოყენება ნებისმიერი დატენის რეჟიმში შეგიძლიათ, უბრალოდ დაიმახსოვრეთ, რომ როდესაც არ იყენებთ, ამ დამტენზე მოათავსოთ. კლიკებს რაც შეეხება, ყოველ ღილაკს აქვს 70 მილიონი კლიკის გამძლეობა, რაც ძალიან ბევრია და მოსალოდნელიც არის ამ ფასიდან. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ დამტენს ქვედა მხარეს თავიდან აკვრია რაღაც დამცავი ზედაპირი. ხოლო როდესაც ამ დამცავ ზედაპირს მოაშორებთ, შეგიძლიათ ის მაგიდაზე უბრალოდ დააკროთ და ის სტატიკურად გაჩერდება მანდ. მარტივად შეგიძლიათ მე ეს დამტენი ისევ აიღოთ და დადგათ სხვა ადგილას და ისევ გექნებათ სტატიკურად დამაგრებული დამტენი, რომელსაც თავისი ადგილი ექნება თქვენს სამუშაო მაგიდაზე. ახლა მოდი შევხედოთ ბიუჯეტურ მაუსს. აგერ ჩვენი ბიუჯეტური მაუსი. ეს კაბელი დამტენი არ არის, ეს კაბელი კაბელია, რომელიც მაუსს ამუშავებს. ჩვეულებრივი ოპტიკური ლაზერი უკან და მაუსი, რომელიც ასევე ანათებს, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს დამტენის დონეს არ გვიჩვენებს. ეს არის უბრალოდ ვიზუალური, დეკორაციული ნათება. ამ მაუსს ვერაფერს ვერ დაუწუნებთ, იქიდან გამომდინარე, რომ ღირს Razer-ის მაუსზე მიახლოებით 10-ჯერ ნაკლები. ის აკეთებს ყველაფერს, რაც საჭიროა და აკეთებს ამას იმ ფასში, რომელიც ნებისმიერი გეიმერისთვის ხელსაყრელია. ამიტომ ვიტყოდი, რომ ბიუჯეტური მაუსი 2i Gaming-ის MG310 ძალიან კარგი არჩევანია თქვენ თუ ჯიბეში 60 ლარამდე გაქვთ თანხა. მაგრამ თქვენ თუ ფიქრობთ, რომ მაუსში უნდა გადაიხადოთ 600 ლარამდე თანხა, დიდი რეკომენდაცია Razer-ის მაუსს, რომელიც არის აბსოლუტურად კომფორტული თქვენთვის, არის ძალიან სწრაფი, ძალიან მოხერხებული და ამასთან ერთად ძალიან ლამაზი. ამით დავასრულებ მაუსების განხილვას და შემოგიერთებით შემდეგ კვირას, ან თუნდაც რამოდენიმე დღეში და შევხედავთ ბიუჯეტურ და ტოპ ყურსასმენებს. მადლობა რომ გიყურეთ.